მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს დასტა, ოქროს დასტა, ნახეთ. აი ესე გამოიყურება ჩვენი დასტა. ასე თემაზე. დაიწყო ახალი კვირა, ორშაბათი დღეა. Მოდით, ვისაუბროთ და შევეკითხოთ ტაროს. Холод წარმატებაზე, რა წარმატებით იქნება აღსანიშნავი, რა წარმატებებით იქნება აღსანიშნავი, ორშაბათი დღე, მიმდინარე კვირა, თითოეული დღე, ხო? შევეკითხოთ. შევეკითხოთ ტაროს, რითი იქნება აღსანიშნავი, რა სასიკეთო ასპექტები მოგელით. Რას უნდა მოელოდეთ ამ კვირისაგან? ნახოთ. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ამოვა ისეთი აკანები და შეიკრება პროგრამა და ეს პროგრამა უკვე თქვენთან მიმართებაში იმუშავებს მთელი კვირის განმავლობაში. Ცალ-ცალკე სფეროების მიხედვით, პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა, ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მთელი კვირის განმავლობაში, მთელი კვირის მანძილზე, რომელიმე კონკრეტულ დღეს. ნახოთ აბა, მივყვეთ ახლა. მივყვეთ დინებას და მომყევით. მომყევით შემოკარგებო და დაიწყეთ. ზოგადად მთელ კვირას როგორ ხედავს? ტარო. Როგორ ხედავს მთელ კვირას, მთელი კვირის პოზიტიური ასპექტები? შეგახსენებთ, ყურადღებას ვამახვილებ მხოლოდ პოზიტიურზე. Da, nu îți alcășa din ebepsat, mi va accept ura de bas. Telicui reacțans, rutinul i mușa oba, ragațăm steoba, rom gait anot tkveni, rom gag etot tkveni sa kmian oba, ai nahet și vidian iscuer trebuie am ovida. Energia mhneu barțmena. Rațăvare survilis mihțevis, potențiali gagaciniat, da, esarim tavari, potențiali energie, ho. Vnahot, aba, zogadat kvira sokor hedaus kventar mi martebashi. Kada sarevi. Tskhriani skvertkhebi nahet. Tskhriani skvertkhebi, esari situacia. Romelit chota gashinebt. Radom, es tkvenia. Tkveni energia chadebuli. Tkveni miznevis miqzeva chans ak. Titkos უკვე დაწყებული საქმეა, იცით, თქვენ და ეს თქვენ უნდა გააგრძელოთ, თქვენ უნდა დაამთავროთ, თქვენ უნდა დაასრულოთ. თუ თქვენ არ გააგრძელებთ, მაშინ სხვა მოკიდებს ხელს ამ საქმეს და სხვა დაასრულებს და სხვას შეხვდება ის გამარჯობა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ, შიშით გახართ, რაღაც ვერ ბედავთ თუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ვნახოთ ახლა, რას მოგიტანთ ეს კვირა, მიმდინარე კვირა, მთლიანობაში ვნახოთ, რას მოგიტანთ. Sinatres, siharuls. Sinatres da siharuls mogitant. Ehla chven nakhot satitaot miuqet dghe, kho? Dghevandeli dghe. Orshabati dghe, kviris pirveli dghea, nakhot. Amboben rogorits ikneba orshabati dghe, ise ikneba danarcheni dghebits u kviris dghebits. Me maizamaits abetakhvebi magas, itoro sheilba magaitat radikalorat sheitsvalos samshabat dghes situatsia, otkhshabat dghes. Მაგრამ მაინც შევხედოთ აბა, როგორ იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის. მთელი დღე წინ არის, მთელი კვირა წინ არის და ვსაუბრობთ. ორშაბათი დღე, ორშაბათი დღე, ორშაბათი დღე. ორშაბათ დღეს თქვენ მოყვებათ რაღაცა სევდა წინა კვირიდან. Წინა კვირას მომხდარი რაღაც უსიამოვნება, ხო? Უსიამოვნება, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის, იმიტომ რომ თქვენს წინაშე არის, თქვენს წინ არის კარგი ამბავი მოგერით, ნახეთ და გაანეიტრალებს ამ თქვენს სევდას. ეს არის ცხრიანის ხვლები. Ცხრიანის ხვლები, აი როგორც ადამიანები ახავს რაღაც кошмарულ სიზმარს და უცბად რო წამოვარდება, ხო ქონიათ ესეთი შემთხვევა? Უცბად რო წამოვარდება, საწოლზე წამოჟდება და აი მე რა კარგია, რომ ეს სიზმარი იყო. Ну, რაღაც ესეთი სიტუაცია. Ხო, რაღაცა სიტუაციიდან თქვენ გამოდიხართ და იტყვით ამას, რა კარგია, რომ ეს ყველაფერი დასრულდა. Შემდეგ ნახოთ აბა, ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე.
Orșabati dre, ragat kmaunda, marat kmaunda, amas mokweba, aiam tkvens, ragat koshmarul cizmars, erdgvar, koshmarul cizmars, erdgvar gansatsels, mokweba, emociuri gamar dreba, aizar zustat schoreba. Han gviharia, han tkvens, amitia sa interesat schoreba. Elapers eșueleba, elapers, aurie jamtila trebot. Da jamtila cikneba. Roța jamtelia zrigue kneba, jamteluba cikneba. Imitoro dava de bebis umetesuba 80%, 85%, da șelba 80%, ales psihosomaturi, misi pesuebi, misi ziri, ibadeba ჩვენს azronebași, ჩვენს picrepși. Tkveni jamteluba mă intereseps. Tkveni jamteluba. Tkveni jamteluba. Საჭიროებთ ჯანმრთელ ის საჭიროებთ რაღაც დამამშვიდებელს რაღაც მკურნალობა საჭირო ნახეთ მე მგონი უფრო დამამშვიდებელი ყოველ შემთხვევაში ღვთისმფარველობა გაქვთ ღვთის შეწევნა გაქვთ და აი რაღაც ალქიმიასაც ეძახიან აი ამ არგანს ეს არის ზომიერება ნახეთ ხელში უჭირავს რაღაც ესეთი ორი თასი გადაასხავს გადმოასხავს ხო ეს არის უფრო Ragaza paracelsi, ragaza aeseti, curnal, sam curnalu, ragaza procedura, sagirot, kventuis. Mi-au picrobu prodamam și de vedea sa scnarebeli, aes, daliet, schoaraperi, zanu și doba, si scnaria, da upro emoție, bicians, emoțiuri poni. Argit, zogadat, esei, gita, vas rot, oșabat, treze de gada, videți, sam șabase. Motita se gava, ketot, canala, gepme, telic viris treps, Da, imi se mihetut meu webi. Oșabate. Sam șabate. Ot șabate. Hut șabate. Paraskevi. Șabate. Da, gvira. Gvira. Ai să gamă ureba, ce veni gviris trebi. Miugăte ăla, da tu când mămgălit. Oșabatit re, rogurți githarit, inerțit gadmodis ținac viritan năgața sev da dardi, da akcians, samșuidubom xares gadasla, anu rizit kvamida. Ola perim tavrdeba, rațarita samtavrebeli droulat. Ragațas miugtebit, ragațas dainahat, ragațas gadsnobirept, ragațas gadapasept, da gairimept, boluza boluza, itguitron, ragargiaro, dasrulta. Oșabatit re, titkmis, Amas daetmoba, gazrebas. Şemdeg, samşabati dre, nu ide ragaţa pikriani dre ikneba, nostalgiuri, samşabati dre, nahet, samşabati dre, cota zime ikneba tkventuis, upro pikriani, upro ragaţ gadapasebebis dre. Arga migvirdeba, imtoro ragaţ modis kidev inerciit, da mizi kudebi gzeldeba, samşabati dresaţ. Otrșabatit re. Otrșabatit re, smadloba gmerts rom, ceansuke gamodareba. Avicit, kveni sahlobloez, megobrebi, tu tanam shumlebi, mokret aizetim shidobianoba ceans, kven tan. Otrianis kvertrebi amovida, sazeimo argani, otrșabatit re, zogadat ai asigamoi uraba, hutșabatit re. Hutșabatit re, zalian didit stunebebis re ikneba, da, iravit ptri lat. Ეს როგორც წალკვეჭა დინება, აი ისე. გაფრთხილებასავით, მიიღეთ ეს გაფრთხილებასავით. გაფრთხილებასავით კი არა გაფრთხილებაა, იმიტომ რომ აქ გამოდის ძალიან დიდი ნეგატივი, ძალიან დიდი ენერგეტიკული ქანქარების ზეგავლენა იქნება თქვენთან მიმართებაში და მცდელობა, რომ რამენაირად წამოგაგოთ თქვენ ანკესზე, აი ამის მცდელობა იქნება და აქ იყავეთ ფრთხილად და ფხიზლად. Თქვენ ახლა გეცოდინებათ ეს ინფორმაცია და უკვე შეიარაღებული იქნებით. Ძირითადად ეს ენერგეტიკული ქანქარებისგან, ეს დემონისგან, ეს ანკესი უფრო მოდის სასიყვარულო ურთიერთობებიდან. Სასიყვარულო, რაღაც რომანტიული, ფლირტი, ნუ რაღაც აი ისეთი მაცტური რაღაცა სიტუაცია. ორშაბათი, ოთხშაბათი, სამშაბათი, არა, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი და პარასკევი. პარასკევი დღე. Პარასკევ დღეს რაღაცა მთავრდება და ამავე დროს რაღაცა იწყება. Tkveni sivrcis gatsmenda xteba paraskevi dghe ikneba tkveni tsmendis dghe
biovelis doneze, astralur doneze. Ეს არის ძალიან კარგი. Vom ნახოთ შემდეგ, აი აქვე მინდა პარასკევზე დავსვაბა. Rastan დაკავშირებით იქნება ეს წმენდა. Ეს წმენდა იქნება გრძნობებთან დაკავშირებით, რომ თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება, ვის რა უნდა თქვენთან, ვინ როგორი განწყობით შემოვიდა თქვენთან, რა სითხოვენ თქვენგან, თქვენი დარჩენა ამ სიტუაციაში რას მოგიტანთ და ასე შემდეგ. Ეს ყველაფერი უნდა გააცნობიროთ, უნდა გადააფასოთ. Პარასკევი დღე მოკლედ დათმობილი იქნება ამ მასზე. Აი ნახეთ თქვენი ფიქრი ჩანს, მიიღოთ თუ არა ეს შეთავაზება, მიიღოთ თუ გაუშვათ, მიიღოთ თუ გაუშვათ. Მოკლედ იმედია, რომ თქვენ ძალიან კარგ გადაწყვეტილებას მიიღებთ. ესე იგი, პარასკევი, შაბათი. შაბათი დღე. შაბათი დღე იქნება, რაღაცნაირად, იცით როგორი დღე, რაღაცა საქმის, აი მთელი კვირა რომ დაუთმეთ მაგათ ფიქს, რაღაცა ცუნებების მოგერიებას. Agrete sasiharolo dghe iqo, shobatsam 4 shabati dghe, kho titko situatsiura ragatsa situatsia sheikna iseti, kho. Ai shabati dghe ikneba chota mdzime, ram khre vitsit, ragatsa sakme. Sakme gamogichdebat. Titkos sakmeshi chargavt tavs, ase vtkat, ro, ro vtkat, ase gavmartot es argani. Imitom rom tken ubraot gindat rom gadaertot. Titkos motkhovnileba gakt rom gadaertot sva sakmeze. Da shabati dghe ikneba i aseti. Tan dasveneba da tan sva rameze gadartva tkveni. Kvira. Kvira dghe ikneba zalyan kargi. Nakhet. Kvira dghe ikneba zalyan kargi. Sheileba gzaze gaiseirnot, sheileba sadme tsakhvidet asasken, sheileba khalakaret tsakhvidet. Mokret bedniri dghe ikneba kvira dghe, rasats tkven gegmavt. Modit ekhla rasats tkven gegmavt, chanapiktan dakavshirebit. Or shabati dghe ჩანაფიქრთან დაკავშირებით ჩანს, ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, როგორც ასეთი სამშვიდობოს გახვიდეთ, რომ ყველაფერი დასრულდეს, სამშვიდობიანად გახვიდეთ და გახვალთ კიდევაც. თქვენი ჩანაფიქრი სამშაბათ დღე, სამშაბათი დღისთვის ძირითადად რაზედაც იფიქრებთ. ეს იქნება ის, რომ გადაფასებებს ახდენთ, თითქოს ვიღაცას გინდა აპატიოთ, ვიღაცის მიმართ გინდათ რომ პატიება გამოხატოთ, ვიღაცა გინდათ რომ შეირიგოთ და ასე შემდეგ. ორ შაბათს, ოთხ შაბათი დღე თქვენი ჩანაფიქრი არის მიმართული რაღაც ისეთი სიტუაციისკენ, რომ გინდათ თქვენი ეს სურვილები, თქვენი სათქმელი გაუზიაროთ თქვენს ახლობლებს, თქვენს ოჯახის წევრებს, თუნდაც თქვენს მეგობრებს და სიხარული. ესა დაკავშირებული სიხარულთან. ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი, ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი ეს უფრო ორი ადამიანის შეხვედრასთან იქნება დაკავშირებული და როგორც გითხარით, ოთხშაბათი არის ცუნებების დღე, ფრიად, ფრიად ცუნებების დღე. Და ამიტომ ფრთხილად იყავთ. ხუთშაბათი დღე თქვენი ჩანაფიქრი არის ესეთი, თქვენი ფიქრები მთელი დღის განმავლობაში რაღაცაზე გულის წყვეტა გაქვთ, რომ გინდათ რომ მიიღოთ ეს და რაღაცა დროში იწელება, არადა თქვენია ეს, თქვენ გეკუთვნით. Მოკლედ ეს შეიძლება იყოს რაღაცა პიროვნებასთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს ფინანსებთან დაკავშირებით. Პარასკევი, შაბათი, შაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი, როგორც გითხარით, ეს არის, რომ უნდა გადაერთოთ სხვა რაღაცაზე და ეს ყველაფერი მთელი დღის რუტინა დაივიწყოთ. მთელი კვირის უფრო სწორად, მთელი კვირა გექნებათ ძალიან ისე, ძალიან როგორ იცით, გექნებათ საფიქრალიც, გექნებათ გამოსვლა ამ ფიქრებიდან, ამ სიტუაციიდან, საინტერესო იქნება ძალიან ეს კვირა. რაღაცას გაიგებთ, რაღაცას შეიგნებთ, რაღაცას გააცნობიერებთ და ასე შემდეგ. და შაბათი კვირა კი იქნება უბრალოდ სხვა საქმეზე გადართვის სურვილი, რომ გადაერთოთ სხვა საქმეზე ამ მთელი კვირის აი ამ რაღაცა შთაბეჭდილებებიდან. Და კვირა ხო გადასარევი დღე იქნება, ნახეთ. Აი ესეთი. კვირა დღე იქნება ძალიან მშვიდობიანი, ძალიან კარგი და გირჩევთ რომ გაისეირნოთ უბრალოდ. თუ ქალაქგარეთ გასეირნების საშუალება არ გაქვთ, მაშინ პარკში წადეთ სადმე, ну რაღაც გაერთეთ. Უფრო გაერთეთ. არ დაგენანოთ საკუთარი თავისთვის ფულის ხარჯვა, იმიტომ რომ ესეც მოკიდან სიამოვნებას. Აი ესეთი იყო მთელი კვირის პროგნოზი ტაროსაგან. ჩვენ გავშალეთ ოქროს ტარო თქვენთვის და განვიხილეთ მოკლედ. აი სულ რაღაც 15 წუთში განვიხილეთ მთელი კვირის დღეების ინფორმაცია მოკლედ და კონკრეტულად და ზოგადად კვირა როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. Მე ვფიქრობ, რომ მშვიდობიანი იქნება მთლიანობაში და რაღაცნაირად
Ragața smogit anticit, escvira, ikneba datvirtuli, ragața samcaros mirica cu etilip, ragața gansat steli, magram zarik nebam zimi gansat steli, esaris upro dapi creba, șetsnoba, gatsnobireba, gada pasebis, kvira. Ai ragața iaseti. Didi madobarumi, uret, didi madobarumi, smine, ce mu cargebo, vins hart ce mi-a fis camom cerebi, visat. Acum când am văzut vințehla itert, tidi matopat cu un elas, romismet, romi uret, cam o hadet cu un matvireba, videos cu mod da like-et, da scapet, titeul cu un mod oneba, uțilebele, pirericit cu un twist, roța e seti informația modi, seti sa sargeblu informația, cu un am informații, hart gaptele boli, anușe iarache boli. Titeul cu un like, iar ce un twist, record motivația. Rom ovel tre, ai esim cones halisi, survili rom tkventvis gavshalos svadasva temebze taro. Rat shekhoba personalurat taros kartis gashlis survelthatvis. Shegakhsenet chems telefonis nomers 599577343, vimeoreb 599577343. Damireket, damimesijet, davtkvat drosati da tkventvis gavshalot taro. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატების, ბედნიერების და სიყვარულის კვირა ყოფილიყოს. Ღვთისმფარველობა. Dar tu știi ce înseamnă conodet. Mă mai